გამარჯობა. მე ვარ თოლია ერქომაიშვილი, მასწავლებელი. მინდა გაგიზიაროთ ჩემი ფიქრი, ჩემი მოსაზრება იმის შესახებ, თუ რამდენად მნიშვნელოვანია ვუსმენდეთ ბავშვებს. ჩვენ ხშირად წუწუნებთ ხოლმე, რომ ბავშვები ჩვენ არ გვიჯერებენ. Арада რომ დაგიჯეროს ვინმე, უნდა გენდობოდეს. რომ გენდოს კიდევ, მგონია მნიშვნელოვანია თავისიანად თანამოაზრედ ეგულებოდე. აი სწორედ ამ თანამოაზრეობის, ურთიერთობის ამ ფორმის მიღწევის ძალიან მნიშვნელოვანი გზა მგონია მეტად ჩართულები ვიყოთ ჩვენი შვილების ცხოვრებაში. ჩვენ ხშირად პასუხებს ვაძლევთ ხოლმე ბავშვებს, არადა პასუხების მიცემამდე მგონი მნიშვნელოვანია ჯერ კითხვები დაუსვათ მათ. გავიგოთ რა მოსწონთ, რა აწუხებთ, რა სწინთ, რა უხარიათ. Და ვფიქრობ ნაცვლად იმისა, ვუსაყვედუროთ მათ, რომ მაგალითად არ კითხულობენ იმ ლიტერატურას, რომელიც ჩვენთვის იყო მნიშვნელოვანი, ვთქვათ, ან ჩვენ კითხულობდით მათ ასაკში, ან არ უსმენენ მუსიკას, რომელიც ჩვენი აზრით ხარისხიანია, უფრო ეფექტური იქნება. დავინტერესდეთ თვითონ ბავშვები რას კითხულობენ, რას უსმენენ, რას უყურებენ. Და აი ამ მხრივ მე მგონი უფრო მოვახერხებთ, რომ მათ სამყაროში შევახციოთ. Და ამ გზით ჩვენ ჩემი აზრით უკეთესად შევძლებთ თუნდაც ის მარადიული ღირებულებები, რომლებიც გვინდა, რომ მათთვისაც მნიშვნელოვანი იყოს, უფრო ნაკლებად ტკივნეულად მიიღონ, ნაკლები პროტესტით მიიღონ მათ ჩვენგან. ასე შევძლებთ, რომ მათ თვალში არ აღვიქმებოდეთ ჩვენ წარსულის გადმონაშთად. შევძლებთ, რომ დავრჩეთ აწმყოს მათი ცხოვრების აქტიურ ნაწილად.